მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა. ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SKNews-ზე. რაც ახლა დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემას, დღეს ჩვენ საუბრობთ სეზონურ გრიპზე, რა დაავადებაა სეზონური გრიპი, როგორ უნდა დავიცვათ თავი და მკურნალობის რა გზები არსებობს. გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი, პედიატრი და ინფექციონისტი ნესტან უშხვანი მოგცემს. მოგესალმებით, ქალბატონო ნესტან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ გვითხრათ და აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რა არის გრიპი. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ფრიად საინტერესო და აქტუალური თემა არის, იმიტომ რომ გრიპი და გრიპით გამოწვეული დაავადებები ახლა უკვე სეზონურია, ძალაში შედის და საკმაოდ აქტუალურია. რაც შეეხება სეზონურ გრიპს, ეს არის გრიპის A და B ტიპის ვირუსით გამოწვეული მწვავე ინფექციური დაავადება, რომელიც ძირითადად აზიანებს სასუნთქ გზებს და აავადებს თითქმის ყველა ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს. რა ძირითადი სიმპტომები ახასიათებს და როგორ უნდა მივხვდე, რომ გრიპი თუ არ დაავადებული? სეზონური გრიპი ჩვეულებრივი გაცილებისაგან განსხვავებით იწყება მაღალი ცხელებით, ყელის ტკივილით, თავის ტკივილით, კუნთებისა და სახსრების ტკივილით და პატარა ბავშვებში შეიძლება იწოვდეს სღებინებას და დიარეას. კი ბატონო, და ამ ჩამოთვლილი სიმპტომებიდან რომელია ყველაზე ასე ვთქვათ პიკი, რა დროსაც აუცილებლად უნდა მივიდეთ ექიმთან და არ შეიძლება დავუშვათ სახლის პირობებში მისი მკურნალობა? ზოგადად ეს არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, უნდა იცოდეს ყველა, და ვრცელდება ხველებით, ცებინებით, ლაპარაკის დროს, ახლო კონტაქტისას და გრიპის ვირუსით დაბინძურებული საგნების ან ზედაპირების შეხებით. კი ბატონო. რა თქმა უნდა, გრიპს თავისი გართულებები ახლავს. გრიპ შეიძლება ქონდეს მსუბუქი მიმდინარეობა, საშუალო მძიმე მიმდინარეობა და შეიძლება ლეტალურადაც დამთავრდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, თუ რა დროს უნდა მიმართოს პაციენტმა ექიმს. კი ბატონო. რაც შეეხება თქვენ ახსენეთ, რომ გადაიცემა ხველებით, არ შეიძლება ახლოს კონტაქტი, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი იმ შემთხვევაში, როცა აქვს გრიპი, რა უნდა გააკეთოს ამ დროს? ასე ვთქვათ, და სხვა რომ არ გადაიდოს, რომ არ იყოს გადამდებარე. ანუ პირველად თვით იზოლაცია უნდა მოახდინოს სამ ადამიანმა, ან უნდა მოერიდოს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში წასვლას, უნდა იყოს სახლში, რა თქმა უნდა იწვეს, დაიცვას წოლითი რეჟიმი, მიიღოს ბევრი სითხეები, აუცილებელი არის ოთახის ხშირი განიავება და სველი წესით დამუშავება ოთახის. კი ბატონო, ავადობა რამდენ ხანს გრძელდება გრიპით? ავადობა გრიპით ავადობა, ნუ ზოგადად გრიპით ავადობა შეიძლება, იცით, თავისი პერიოდები აქვს, ანუ ციკლურობა ახასიათებს ყველა ინფექციურ დაავადებას. ერთი პირველი და 4 დღის განმავლობაში შეიძლება ქონდეს მაღალი ცხელება, რომელიც შემდეგ კლებას იწყებს. მე-7, მე-10 დღიდან უკვე იწყება გამოჯანსაღება, თუმცა 20 დღის განმავლობაში შეიძლება დარჩეს აი ზოგადი სისუსტე, გაღიზიანება, ეგრეთ წოდებული ასთენიური სინდრომი, რომელიც დამახასიათებელია. კი ბატონო, როდის არის უკვე აი ეს პერიოდი, როცა შეიძლება აღარ გადაედოს გრიპი გვერდით ადამიანს, თუ არის? იცით რა არის, გრიპი გადამდებია დაინფიცირებიდან, ანუ დაავადების გამოვლენამდე 1 დღით ადრე და დაავადების გამოვლინებიდან უკვე 5-7 დღე, და ბავშვებში ეს პერიოდი ხანგრძლივდება, ანუ ბავშვები უფრო დიდხანს არიან გადამდები. საინტერესო, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს გრიპმა იმ შემთხვევაში, თუ როგორც თქვენ ახსენეთ, ადროულად არ მივმართეთ ექიმს? დიახ, იმ შემთხვევაში თუ პაციენტი უკვე შენიშნავს, რომ აქვს ძლიერი სისუსტე, სუნთქვის გაძნელება, სისხლიანი ნახველი მაგალითად, თავის ძლიერი ტკივილი, ანუ გართულებები ან არის ქრონიკულად მოავადე, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს. და გრიპი განსაკუთრებით საშიში არის რისკ ჯგუფებისათვის, და ამ რისკ ჯგუფებს მიეკუთვნება ჩვილები, ანუ 5 წლამდე ასაკის ბავშვები, განსაკუთრებით 2 წლამდე ბავშვები,
ხანდაზმულები 65 წლის ზემოთ ორსულები რა თქმა უნდა და ქრონიკულად მოაპატენი ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები. კი ბატონო. და რა შეეხება მკურნალობას, როგორ ხდება ასე ვთქვათ გრიპის დიაგნოსტირება, მკურნალობა და რაც მთავარია ვაქცინაზეც რომ გვითხრათ რამდენიმე სიტყვით. Ეცით რა არის გრიპის ახლა ტესტირება აუცილებელი არ არის გრიპის გამოვლენის შემთხვევაში, იმიტომ რომ ის მკურნალობის ტაქტიკას ნამდვილად არ ცვლის. დიახ. რაც შეეხება მკურნალობას, რა ფორმით შეგვიძლია? მკურნალობა არსებობს გრიპის საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატები, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა დაინიშნოს ექიმის მიერ. დაუშვებელი არის გრიპის ანტიბიოტიკებით მკურნალობა. კი ბატონო. რა შეეხება ვაქცინაციას, როდის ხდება ვაქცინაცია, ვის უნდა ჩაუტარდეს და რამდენად აუცილებელია ზოგადად რო გრიპის საწინააღმდეგო თან გრიპის დროს ჩატარდეს ვაქცინაციები დაცრება ასე ვთქვათ. იქიდან გამომდინარე რო გრიპი მაინც საშიში დაავადება და იწვევს ეპიდემიებს, აუცილებელი არის აცრა, ანუ მოსახლეობა უნდა აიცრას გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით. ეს თითქმის ყველა შეუძლია 6 თვის ზემოთ უკვე ყველა ადამიანს შეუძლია აიცრას ამ ვაქცინით და განსაკუთრებით რისკ ჯგუფები უნდა აიცრან. კი ბატონო. ის რისკ ჯგუფები რომლებიც თქვენ დიახ, რომელიც ჩამოთვალეთ აუცილებლად ბავშვები, ორწულები, ის ადამიანები რომლებიც მუშაობენ მაგალითად საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრებში, საავადმყოფოებში ან უშუალო შეხება აქვთ პაციენტებთან, აგრეთვე მოხუც ებულებათ და თავშესაფარების ბინადრები და მათი მომვლელებიც. კი ბატონო. რამდენად უსაფრთხოა ეს ვაქცინები? ხომ არ არის შესაძლებელი უფრო გართულებები გამოიწვიოს, ან თუნდაც ისევ გრიპი გამოიწვიოს ვაქცინა? არა, არ არსებობს ეს არის მითი. ვაქცინა გართულებებს არ იწვევს. ეს არის ინაქტივირებული გრიპის ვირუსის ვაქცინა, რომელიც პირიქით იმუნიტეტს აყალიბებს და ადამიანს არ ემართება გრიპი და დაცულია. კი ბატონო. და უნდა გკითხოთ კიდევ, თქვენ ახსენეთ რომ მედიკამენტები უნდა მიიღონ, სხვადასხვა მედიკამენტები, თუმცა ეს აუცილებლად ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. თუმცა არსებობს ხოლმე შემთხვევები, როდესაც ანტიბიოტიკებს იღებენ ასეთ დროს გრიპის დროს ადამიანები, ზოგჯერ შეიძლება ექიმის დანიშნულებითაც, ზოგჯერ თვითნებურად. ანტიბიოტიკი რამდენად ასე ვთქვათ უვნებელი ან საფრთხეშემცველი ხომ არ არის თქვენ ასურჩევთ? როდესაც გრიპი აქვს პაციენტს, ანტიბიოტიკის მიღება დაუშვებელი არის. ეს არის გრიპი, არის ვირუსული ინფექცია და ანტიბიოტიკი ებრძვის მიკრობებს, ამიტომ ყოველად დაუშვებელი ანტიბიოტიკის მიღება. ანტიბიოტიკს ნიშნავს ექიმი საჭიროების დროს, როდესაც არის გართულებები. სხვა შემთხვევაში გრიპით დაავადებულმა, თუ არის მსუბუქი ფორმით და საშუალო სიმძიმით დაავადებული, უნდა მიიღოს მხოლოდ სიმპტომური საშუალებები, ანუ სიცხის დამწევი, ტკივილ გამაყუჩებელი, ნუ გარდა ასპირინისა. კი ბატონო. თქვენ ახსენეთ მედიკამენტები, ექიმთან მკურნალობა და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენშიც ძალიან გავრცელებულია ასე ვთქვათ ხალხური მეთოდები, სახლის პირობებში მკურნალობა, იგივე თაფლით, სხვადასხვა ასე ვთქვათ მურაბით, ნიორით და ასე შემდეგ. თქვენ ამ შემთხვევაში თუ აძლევთ ხოლმე ამ მეთოდით მკურნალობის ასე ვთქვათ რეკომენდაციებს პაციენტებს და რა რჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? მე მივცემდი ასეთ შერჩევებს, რომ იმ შემთხვევაში თუ ავადგახდა პაციენტი გრიპით და არის საშუალო სიმძიმით ან მსუბუქი ფორმით მიმდინარე გრიპი, აუცილებლად უნდა დარჩნეთ სახლში, მიიღონ სიმპტომური საშუალებები, ანუ როგორც აღნიშნეთ წიგან სიცხის დამწევი საშუალებები, ტკივილ გამაყუჩებელი საშუალებები, მიიღონ სითხეები დიდი რაოდენობით, სასურველია რა თქმა უნდა ჩაი ლიმონით, თაფლით, თუნდ ახლა თქვენ მიერხსენებული ნიორი და ხახვიც არ არის გამორიცხული, უნდა მიიღონ კალორიული საკვები და ვიტამინებით მდიდარი. კი ბატონო. და ვიდრე ბოლო კითხვას დაგისვამდით ქალბატონოსთან, საინტერესოა რამდენად ასე ვთქვათ უნდა უფრთხილდნენ გრიპის ვირუს ორსულები და როგორ უნდა დაიცვან მათ თავი და რამდენად საშიში იქნება მათთვის ეს დაავადება?
Grippis virusi, ანუ ეს ორსულები არიან, რისკჯგუფში შემავალი, მაგათი იმუნური სისტემა დასუსტებულია, ამიტომ შეიძლება გრიპმა გამოიწვიოს გართულებები ან აღნოსადე და სანაყოფს, ამიტომ გრიპისაგან თავდაცვის საუკეთესო საშუალება არის ვაქცინაცია. ეს ხელმისაწვდომი არის თითქმის ყველასთვის. Da ეს არის საუკეთესო საპროფილაქტიკო საშუალება იმისთვის, რომ არ დაავადდნენ გრიპით. ვაქცინაციაც მიღებული ალბათ, ხო, ორსულობის დროს. Რა თქმა უნდა, ორსულობის დროს ნებისმიერ პერიოდში ორსულობის რეკომენდირებული არის აცრა. Კი ბატონო. უსაფრთხო ასრულიად ეს ვაქცინა, ინაქტივირებული ვაქცინა არის. Da mit dem Schutzle exitwis semo tuko quella surulis mihedit gaigetus ta sasurvelia quella itsrides. Კი ბატონო. Და ბოლო კითხვას დაგისვამთ, საინტერესოა წელს რა მდგომარეობა გვაქვს, უკვე თქვენ ახსენეთ რომ სეზონიც არის, შემოდგომა და ვირუსების და გრიპის აქტიური სეზონი არის. Რა მდგომარეობა გვაქვს, რამდენად ასე ვთქვათ დიდი ამომართვიანობა და თუ მიმდინარეობს ვაქცინაციები გრიპის საწინააღმდეგო? Გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციები მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მომართვიანობას შარშანდელ სეზონთან შედარებით ჯერ არ გაზრდილა, ფაქტიურად არაფერი საგან გაშვა მხრივ არ არის. ვაქცინაცია ტარდება ძირითადად ვაქცინაციის შედეგად იმუნიტეტის ჩამოყალიბებას 1-2 კვირა მაინც უნდა. ამიტომ სასურველი არის ვაქცინაცია გაკეთდეს ოქტომბრიდან ნოემბრის დასაწყის. აი ამ პერიოდში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თქვენ თქვით რომ მომართვიანობა ჯერ არ გაზრდილა, ელოდებით ამ მომართვიანობის გაზრდას აცხადოთ? რა თქმა უნდა, სეზონური ვირუსი ყოველწლიურად ცირკულირებს, ყოველწლიურად დაავადებს ადამიანებს და შესაბამისად რა თქმა უნდა ჩვენც ველოდებით. Კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო საუბრისათვის ქალ ბატონო ნესტან. ჩვენ გრიპის ვირუსზე საუბრობდით, რომელიც სეზონიც უკვე არის ფაქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ მაინც კარგია ის მაჩვენებელი, თუ არ არის გაზრდილი მოსახლეობის მომართვიანობა. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, მე ჯანმრთელობას გისურვებთ და გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პედიატრი, ინფექციონისტი ქალ ბატონი ნესტან უშხვანი, რომელმაც ძალიან საინტერესო რჩევები მოგცა. ასე ვთქვათ, ამ სეზონზე ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალ სტუმართან და ახალ თემასთან ერთად ნახვამდის.